ساخوت ساخاليان ببشارة سادسارمير تيميوري راغيز داموسا أن بلادمزا دبا سانساتيور غانت خد بسيريدان تركي دارتسولي جنرالي أرسلبس. مصطفى شيخ سمتريتسا بتميان بوخت دازوروم سات أوبا بدان تيميوري راغيز أدريل مدبارو بشات سلشاسا خبين فورماتسيا ميغو. جنرالي زانت خد بيت رجيم تيميوري راغيز داموك أن بس متالي تويغنس ماشتا بتابيربس. تخسو تركي سيريز أرميز إدب أوري جنرالي دايتسا. ولكن هناك President of the Republic of the President of Candidate Madagascar. დღეს ბევრი თქვენთაგანი საარჩევნო კამპანიისთვის შეიკრიბა. ველოდებოდი რომ გვექნებოდა საუბარი სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, მაგრამ აქედან რამდენიმე მილის მანძილზე ქალაქ აურორაში შეიარაღებულმა პირმა 12 კაცი მოკლა. იკვლევთ ყველა ფაქტს, რომ დავადგინოთ თუ რა მოხდა. პოლიციამ ერთი ეჭვმიტანილი დააკავა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ უსაფრთხოებისათვის. ჩვენი გულები სიტყვით აღუწერელმა ტრაგედიამ დაამძიმა. მე და ენი უერთდებით პრეზიდენტისა და პირველი ლედის და ყველა ამერიკელის მწუხარებას და თანაგრძნობას გამოვხატავთ დაღუპულთა ოჯახების მიმართ. Юлия Тимошенко გამოჯანმრთელდა ხარკოვის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის მტკიცებით ერთ პრემიერ სასამართლოს ხდომაზე დასწრება შეუძლია. ავადმყოფობის გამო Тимошенко სასამართლო პროცესი სამჯერ გადაიდო. მომდევნო პროცესი 23 ივლისს არის ჩანიშნული თანამდებობის ბოროტად გამოყენების ბრალდებით Тимошенкос შვიდწლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. ერთ პრემიერი თავს უდანაშაულოდ მიიჯნოს და ბრძოლას ევრო სასამართლოში აპირებს. სირიაში გაერო სამშვიდობო მისიას მანდატი 30 დღით გაუხანძლებს უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილების შემდეგ კონფლიქტის ზონაში სამხედრო მრჩეველი გენერალი ბაბაჭარ გაიდაემგზავრა. უიარეღო დამპირობლები სირიაში აპრილიდან იმყოფებიან მისიაში. 300 მონიტორია სამშვიდობო ოპერაციების შესრულების დროს მისიის წევრებს რამდენჯერმე თავს დაესხნენ. The reality is that everything will depend. რეალობა შემდეგია. ყველაფერი დამოკიდებულია თუ როგორ განვითარდება მოვლენები ადგილზე. უნდა გამოგიცდეთ, რომ ასეთ პირობებში ჩვენი შესაძლებლობა შორს არის ჩვენი მოლოდინებისგან. ნახოთ, როგორ განვითარდება სიტუაცია. ამ 30 დღეს მე უკანასკნელ შანსად არ მივიჩნდით. ურასა და ციმბირში ამ წუთებში ხანძარი მძვინვარებს ცეცხლის გამომწვევი მიზეზი მაღალი ტემპერატურა გახდა. ჩელაბინსკის ოლქში ტემპერატურამ 40 გრადუსს გადააჭარბა. ციმბირის რეგიონალური ცენტრის ტომსკის ირგვლივ 4000 ჰექტარზე მეტი ტყის ფართობია განადგურებული. ქალაქი კვამლში დაეხო ადგილობრივ აეროპორტში უკვე რამდენიმე რეისი გადაიდო.